საზოგადო სკოლა ლიცეუმი კვირიკე. სკოლაში სწავლება მიმდინარეობს თანამედროვე აპრობირებული მეთოდით. ეროვნული სასწავლო გეგმით გათვალისწინებული საგნების გარდა მოსწავლეები დამატებით სწავლობენ ორ უცხო ენას, ინგლისურ და რუსულს, საინფორმაციო ტექნოლოგიებს, მხატვრულ შემოქმედებას, ქართულ ცეკვას, ხალხურ სიმღერებსა და საგალობლებს, ჭადრაკს, მეტყველებას. პირველიდან მეექვსე კლასის ჩათვლით მოსწავლეები უზრუნველყოფილნი არიან ორჯერადი კვებით. Sastavul procesului de asrulebi შემდეგ მოსწავლეები pedagogis metual ureobit amzadeben davalebebs. Misa Marti, Alexandre Azbegis 47. Damatabiti informatsiistvis dareket nomerze 551 63 30 00. Skola Liceumi Quirike. Momavlis sakartvelostvis. Mogesalmobit. Eterchi gadatsema tskhorebits gza, meki misi tsamponi Mare Kaumanidze gakhlavart. 2010 წლიდან ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი კალიგრაფიის კონკურსს ატარებს სახელწოდებით ქართული კალიგრაფია. დღესდღე ჩვენი სტუმრები არიან 2010 და 11 წლების გამარჯვებული ბატონი ოთარ მჭედლიშვილი და უკვე 3 წელია სხვადასხვა ნომინაციებში იმარჯვებს ჩვენი მეორე სტუმარი გიორგი ცისაური. მოგესალმებით და პირველ რიგში დაგხსენოთ ასეთ კითხვას, როდიდან დაიწყე და როდიდან დაინტერესდეთ ზოგადად ამ საქმიანობით? 2010 წელს, როდესაც კონკურსი ჩატარდა, მაშინ პირველად ჩავაბარე კალიგრაფიული დაშრომი და მერე უკვე ინტერესი კონკურსიდან გამომდინარე მოვიდა ნელ-ნელა და დავხვეწეთ ეს ხელოვნება და მივედით იმ ეტაპამდე, სადაც დღეს ვართ უკვე. და სულ თავიდან შენ ფურცელზე წერდი, ხო? ან ფურცელზე, რა თქმა უნდა, ჩვეულებრივად ფურცელზე და პასტით, კალმით, უბრალოდ უშკალმით. Ძალიან საინტერესო და გიორგი, შენც ესე დაიწყე ალბათ 2010 წელს, ხა? 2010 წელს. თუ ხონდა რაღაც წინაპირობა შენს? არა, თავიდან, სულ თავიდან ჩემ კონკურსში მონაწილეობის მიზეზი გახდა გაკვეთილის გაცდენა. და პირველ დროსა გამოცხადა კონკურსი, ჯერ სკოლაში შიდა შესარჩევი კონკურსი იყო და ნუ რადგან არ მინდოდა რაღაც გაკვეთილებზე უაზროდ შდომა, ავდექი და მოვსინჯე, როცა საზიზღარი კალიგრაფია მქონდა. Ну, хасторхас ვერ ვავლებდი სრული ამიტყვის მნიშვნელობით და ну, ისე მოხდა რომ სკოლაში გავიმარჯვე. მე გადამიყვანეს ამ დიდ კონკურსში უკვე პირველ ტურში. Და ну, ისე მოხდა რომ სრული და რამდენიმე წუთში შევქმენი საკუთარი ხელნაწერი, საკუთარი ანბანი, დამწერლობა. მთავარი მოტივი იყო მოდერნი, რა თქმა უნდა, ჩემი კალიგრაფია არანაირი კლასიკა, იმიტომ რომ ჩემთვის არ არის რაღაც ჩარჩოებში ვერ ვზივარ და ამიტომ მაინც მირჩევნია ვაკეთო ისეთი რაღაცა, რაც არის რაღაცა ახალი. გავაკეთე ეს კალიგრაფია და ნუ მოხდა ისე რომ გადავიდე მეორე ტურში, მესამე ტურში და ნუ დაჯილდოებაზე მახარესობ თურმე პირველ ადგილზე გავედი ესე შემთხვევით. და ნუ სკოლიდან გაიგე ამ კონკურსის შესახებ, ხო? და ნუ ძალიან მარტივად. ძალიან მარტივად ესე უცოდ გამარჯვებულია გიორგი ცისაური მახარეს და არც დავიჯერე სიმართლე გითხრათ, სანამ არ ამაგდეს ეს სცენაზე და რაღაცა. ანუ მასწავლებელი არ ყოლია. არა, საკუთარი ხელი არის მასწავლებელი, ასე თქვა. აჰა, შენ განსხვავებით ოთარმა სხვა კუთხით დაიწყო მერე მუშაობა და აი ჩვენ გვაქვს მისი მამაო ჩვენო, რომელიც ეტრადზე აქვს შესრულებული, შეუძლია ნახოს მაყურებელმა, ან 90-ე ფსალმუნი, ეს ქართლის ცხოვრებიდან ამონარიდები და ახლა წიგნს აკეთებს, ეს ქართლის ცხოვრება, ლაშა გიორგის დროინდელი მემატიანე და ეს ძალიან ლამაზი დასურათებები აქვს ოთარს და ამ ალბათ ამ კონკურსმა გამოიწვია, ხო? ამ უბრალოდ ქანალზე წერამ, რომ შენ ეს რაღაც დაიწყე. კონკურსი ტარდებოდა პარალელურად ქალბატონი ელენე მაჭავარიანი გუკითხავდა ლექციებს როგორ წერდნენ ძველი კალიგრაფები, რა იყო მათი ვიზანი, ან რა საშუალებებით წერდნენ და ნელ-ნელა დამაინტერესა რომ მეც იგივენაირად დამეწერა როგორც ჩვენი წინაპრები წერდნენ. მით უმეტეს უკვე რამდენიმე საუკუნეა რაც ჯერ სპარსობის მერე რუსიფიკაციის პერიოდში ეს კულტურა დაიკარგა და დაიწყებას მიეცა მხოლოდ მისი ხელოვნების ნიმუშები დაგვრჩა დღეს და კარგი იყო რომ აღდგენილიყო ეს ტრადიცია და ამ ინტერესთან გამომდინარე ნელ-ნელა დაიწყე რომ შემექნა ეს ეტრატი შემდეგ ხო ძველს მიმსგავსებული არა მინდოდა ძველი ყოფილიყო ეტრატი და უკვე ეტრატიდან გამომდინარე მე ნუსხური ამბნით დამეწერა და გამომივიდა, ვიცი, ძველისნაირი
თუ ის მსგავსებული. სულა ლამაზი და ეს არის თქვენ ორი მეგობარი რადიკალურად განსხვავებული იმით ერთი პირიქი, ანუ ერთი თაღალზე წერი დაიწყე და შენ წახვედი თანამედროვე მოდერნისტულ ხარეს და შენ პირიქით უძველესი ძალიან. თუმცა ანუ მოდერნი, რა თქმა უნდა, ამ მოდერნ აზრმა, ასე მოდერნ როგორც მოდერნისტული რაღაცა ნაშრომი შექმნა გამოიწვია, რომ ასე შევცვალე. თუმცა საერთო ჯამში გამოვიდა რაღაცა ძალიან არქაული და უფრო ისეთი რაღაც რაც გადმონაშთი იყო, უფრო ძველ დროიდან წამოსული რაღაცა ანბანი, ასე ვთქვა, ძალიან საინტერესო რაღაცა, უფრო მისტიური არის ვითრე რაღაცა კლასიკური და რა ვიცი, უფრო ეს იყო ჩემი მიზანის კიდე, რაც რაღაცა გამომივიდა კიდე. ძალიან საოცარია, როცა 21 საუკუნეში ესეთ ეტრატებს ხედავ და მე ესეთი გულუბლო კითხვა დაუსიოთარ სადყიდულობ ამ ეტრატებს ხედავ, ანუ მომიყვა რომ თვითონ აკეთებ და შეგიძლია რომ ზოგადად ისტორია მოგვიყვა როგორ მზადდება ეს ეტრატი, რა ისტორია აქვს და შენ მე როგორ დავიწყებ იმ იქიდან რომ საერთოდ მოვიდა ეტრატებს, ნუ რატომ დამზადდეს. როგორც გადმოცემა გვაუწყებს ალექსანდრიაში ყო დიდი ბიბლიოთეკა, სადაც პაპირუსზე დაწერილი უამრავი ხელნაწერი ინახებოდა და დროთა განმავლობაში პაპირუსს შეშურდა, ესე იგი, ალექსანდრიის ბიბლიოთეკას შურდა სხვა ბიბლიოთეკის სიმრავლის და აკრძალა პაპირუსის გაყიდვა, რომ მარტო თვითონ ხოლოდა ასეთი ხელნაწერები. მაგრამ ქალაქ პერგამონში მოიფიქრეს ესეთი რაღაცა, რომ დაეწერათ ტყავზე და მათ დაამზადეს პირველი ეტრატები, სწორედ ამ შეჯიბრიდან, ასე თქვა, შეჯიბრიდან გამომდინარე. და აღმოჩნდა, რომ ტყავი უფრო გამძლეა პაპირუსის ქაღალდზე, უფრო მდგრადია, შეიძლება გადაშლა ზედ თავიდან დაწერა და ასე შემდეგ. თავდაპირველად წიგნები არ იყო ისეთ სახეს, როგორც გვაქვს დღეს, აკინძული, ის იყო გრაგნილები და შემდეგ უკვე ნელ-ნელა ტყავის თვისებებიდან გამომდინარე გახდა საჭირო მისი აკინძვა. და ტყავს როგორც შევინახავთ, ისეთ ფორმას ინარჩუნებს, მაგათად რომ დაგვრიხოთ ჩვენ, ის დარჩება დაგრეხილი. ასე რომ ამ საჭიროება მე მოიტანა ესეთი წესი, რომ აუცილებელი იყო სქელყდაში ჩასმა, რომ ანუ ტყავის სიმაგრე და სისწორე შენარჩუნებულიყო. ას შუა საუკუნეებში უკვე მართალია ძალიან ძნელი იყო ასეთი წიგნების გადაწერა, მაგრამ უკვე ფაქტობრივად პაპირუსი ჩანაცვლა ტყავის ეტრატებმა. ერთი წიგნის დასაწერად იყო ძალიან ბევრი ტყავი საჭირო და ესე იგი მთელი ნახირი უნდა გაეწყოთ, რომ ერთი წიგნი აეკიდათ. ხო, და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის კიდევ აქ, რომ იმდენად მნიშვნელოვანი იყო ადამიანებისთვის წიგნი და განათლება, რომ ცდილობდნენ რაც შეგოდა უფრო ლამაზი და კარგი ყოფილიყო ეს ტყავის წიგნები. ასე რომ ხშირად უშობელი ხბოც ამოყვანათ მოსდა, რომ მისთვის ტყავი გაეცალათ და რაც შეიძლება თხელი ეტრატი გაეკეთებინათ და ზეთ დაეწერათ. და დღეს ესენი ხელოვნების ნიმუშებია. ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში ნახება ათასობით ესეთი ხელნაწერი. რამდენად არის დაინტერესება ზოგადად შენი ასეთი სახელმწიფო პატარა სკოლა ლიცეუმი კვირიკე. სკოლაში სწავლება მიმდინარეობს თანამედროვე აპრობირებული მეთოდით. ეროვნული სასწავლო გეგმით გათვალისწინებული საგნების გარდა მოსწავლეები დამატებით სწავლობენ ორ უცხო ენას, ინგლისურ და რუსულ. საინფორმაციო ტექნოლოგიებს, მხატვრულ შემოქმედებას, ქართულ ცეკვას, ხალხურ სიმღერებსა და საგალობლებს, ჭადრაკს, მეტყველებას. პირველიდან მეექვსე კლასის ჩათვლით მოსწავლეები უზრუნველყოფილნი არიან ორჯერადი კვებით. სასწავლო პროცესის დასრულების შემდეგ მოსწავლეები პედაგოგის მეთვალყურეობით ამზადებენ დავალებებს. მისამართი: ალექსანდრე ყაზბეგის 47. დამატებითი ინფორმაციისთვის დარეკეთ ნომერზე 551-63-00. სკოლა ლიცეუმი კვირიკე, მომავლის საქართველოში რამე რაღაცა საქმიანობაში. და ახლა უთართან გადავა ეს საინტერესო კითხვით. 21 საუკუნეში ისე ვიმეორებ, როგორ ამზადებ ამ ყველაფერს, იქნებ მოკლედ დაგვიხსენო ეს პროცესი, როგორ სად ყიდულობთ უნდა ის იმ ნედლეულს და შემდეგ როგორ. ანუ ესე იგი, მე მაქვს თქვენს ანახოს სოფელი და თუ ვინმე დაკავს ხოლმე ხბოს, უბრალოდ ტყავს აგდებენ და მე ამ გადაგდებული ტყავით ამზადებ ამ ეტრატებს. აი, პროცესი შეგიძლია გიხსენო. ესე იგი, პირველ რიგში უნდა მოშორდეს ტყავს ბეწვი და ქონი. ამისთვის რამდენიმე დღე ნაცრიან წყალში ან კირიან წყალში უნდა გაჩერდეს ტყავი. შემდეგ უკვე ბეწვი მოსწრება და საჭირო მისი გადაჭიმვა. გადაჭიმვის შემდეგ უკვე კარგი ნელ-ნელა უნდა მოვაშოროთ ქონის ფენა
და დარჩება ტყავი, რომელიც გაშრობის შემდეგ უკვე იღებს ეტრატის ფორმას, რამდენიმე დღეს გაშრობის შემდეგ. და ეს დანადგარები შენ გაქვს თუ შენით გაქვს დამზადებული რაღაც? არაფერი დანადგარი არ სჭირდება, ერთად ერთი სჭირდება ჩარჩო, რაზეც გადაიჭიმება დანარჩენი ჩვეულებრივი დანი. შენი მომზადებული, რა თქმა უნდა, ეს ჩარჩოც. დანი ცურება ეს თვითონ კონიც, კონის პენაც და რჩება უკვე ტყავი. და შემდეგ მიდის უკვე უშუალო წერა, რითი წერა გვანახო აი ეს? წერით მაგალითად წელს უკვე გადავედი ბატის ფრთაზე, ბატის ფრთით წერ. საერთოდ უძველესი კალიგრაფები ბატის ფრთას არ იყენებდნენ, როგორც ეს მიღებული არის. ესე იგი უძველეს დროიდან ლერწმოვანო მცენარეს ხმარობდნენ საწერად. ხშირად ეს შეცდომაში შედიან, როცა ამბობენ, რომ შოთაროსთაური წერდა ბატის ფრთით. ეს არ არის სწორი, იმიტომ რომ მაშინ ჯერ არ გამოიყენებოდა ბატის ფრთა და წერდა ლერწმის კალმით. აი მე-17 საუკუნეში, ცოტა უფრო ადრეც, მე-16-17 საუკუნეში ჩნდება ბატის ფრთა. და ბატის ფრთით წერა გაცილებით იოლია, ბატის ფრთას უფრო გამძლევდა ეს ლერწამი და თავისებური სილამაზეც ახლავს ამას, ანუ მოყვანილობაში გვეხმარება. ბატის ფრთა. ხო გამახსენდა ხოლმე წერტა რომ ცენტრში ვნახე მინიატურა, სადაც იოანე მახარებელს რო უჭერია, უჭირავს ეს რა ქვია, ეს ლერწმის არანაირი ბატის ფრთა არ არის, იქ უჭერია ეს პატარა ლერწმის ჯოხი. კომი. ძალიან საინტერესოა და გიორგი შენთან მას ასე შეკითხა, რამდენად მნიშვნელოვანია უკვე ეს საქმიანობა შენთვის როგორც ცხოვრებაში და აპირებ თუ რა შენი მომავალი პროფესია დაუკავშირო ამ კალიგრაფიას? თუ დამჭირდა აუცილებლად მიუძღვნის საკუთარ თავს, თუმცა ესე როგორც ასეთი რომ მქონდეს ესე გზა, ესე არშეული რა აუცილებლად მე ესე კალიგრაფი არა, მე საკუთარ თავს შეიძლება ვუწოდო კალიგრაფი უკვე, რადგან შემიძლია რაღაც კეთება, როგორც ძველი ხელნაწერების ასლების გაკეთება, არამედ საკუთარ რაღაც შექმნას, მაგრამ როგორც ასეთი რთულია დღეს იყო კალიგრაფი, რადგან ხელშეწყობა ჭირდება ამას ყველანაირად. ეს არ არის მხოლოდ რომ ადამიანს სურვილი გაუჩნდეს თუნდაც ამ ეტრატების შექმნისა და უბრალოდ დადგეს და გააკეთოს. ეს უფრო სახელმწიფო ზონის ის არის, რა ქვია, რაღაცა მიზანი უნდა იყოს წესით, რომ ეს ტრადიცია აღდგეს. მაგრამ ამაზე ლაპარაკი მე მგონი ის არის ადრე არის ჯერ სამწუხაროდ, რადგან ეს თითოეული ადამიანი ესე ვერ იზამს იმას, რომ აღორძინოს ეს სფერო, როგორც ეს ქართული კალიგრაფია. და გულდაწყვეტი თქვი, როგორც ვატყობ მე, ანუ არც გამოფენები რაღაც ესეთი არ არის ხოლმე, ხო? რო შეიძლება გაიტანოთ თქვენი. კერძოდ მოგაინტერესებს გამოფენებს ხომ არა, ისე ზოგადად გამოფენები ბევრი არ არის. ან როგორც ზოგადად ხელოვნების სხვა სფეროებში ნაკლებად არის ხელშეწყობა და დაფინანსება. ხო, ანუ არ შეიძლება თქვენი ნამუშევრები გამოფინოთ. ისე და ხალხმა ესე უცხოში მაგალითად კალიგრაფია დიდ ფუფუნებისგან ითვლება და როდესაც რაიმე ბარათის ბიწერა სულთან რაიმე ექსპონატის შექმნა ეს შეიძლება ძალიან ძვირი. ფოტოჟურნალ ინდოეთში ერთი, ანუ ერთი გადაწერილი გვერდი ჩდება რაღაცა 10000 დოლარი თუ რაღაცა, ესე აქედან იწყება ფასები რაღაც, ეს ინფორმაცია არის ძრული ნორმალურიც არის ხოლმე, კარგი ნორმალური ხა 10000 თუ რაღაც ჩვენს რეალობაში უნდა ღირდეს რაღაცა ფასი ხო, ხა სადაც იქნება რაღაც პატარა მინიატურაც, მოხატულობებიც, მასალაც შესაბამისი, რომელიც არ გაწვდება და არ დაიძენება, ნუ და იყოს ეს დაინტერესება. გააჩნია თავისი ესე იგი ავთენტურობა იმ ხრივ, რომ როდესაც ჩვენ ვქნით ამას, ეს არის ერთი და მეორე აღარ იქნება ესეთ. მეორე უნდა იყოს სხვანაირი. ანუ ყველა ხელნაწერი არის თვითმყოფადი. აქედან გამომდინარე, ამიტომ არის რომ ესეთი ძვირფასი დაფასებულიცა უცხოეთში. მაგალითად მე გავიგე რომ ერთი თაბახის ფურცლის ზომის ეტრატი საყიდელად 30 ევროა საჭირო, ანუ ეს თვითონ ფურცლები ძალიან ძვირი ღირს. რეალურად რომ ვიმშელოთ, შეიძლება იმ დასკვნამდეც მივიდეთ რომ ძალიან ძვირი პროფესია პირველ რიგში, შრომატევადია და ასევე ხელშეწყობის მხრივ ამას ძალიან დიდი გაქანებაც აქვს. და აი მაგალითად რა დრო არის საჭირო შენ აი თუნდაც აი ამ ეტრატის რამდენი დრო დაგჭირდა? ეს პირველში ქართლის ცხოვრებიდან არის ამონარიდი ხო, შეიძლება მაყოლ 50-დან დაინახოს. წამება დიდ მოწამის არჩილმებისა. დიახ, და ესე იგი თვითონ ეტრატის დამზადებას დაახლოებით ერთი ხბოს ტყავისგან ჭირდება ერთი კვირა, მარტო ერთ ეტრატის დამზადებას. ეტრატიდან გამოვა დაახლოებით 4-5 ფურცელი და
აი ამ ფურცლებიდან უკვე ფურცელზე დაწერისას დაახლოებით ერთ დღეში აი დაწყებული დილიდან საღამომდე მუშაობს ადამიანმა შეიძლება დაწეროს 5 გვერდი, 6 გვერდი, ისიც მარტო კალიგრაფიული ტექსტი. Ik უკვე მეორე ყურადღება ექცევა გაფორმებებს, მინიატურებს, თავსართასოებს და ასე შემდეგ. ესეც ძალიან ლამაზი მინიატურები გაქვს შენ აქ. Ай, мама, я садисти ადამიანი, როცა ეს როა ცოცხალი იყო და დადიოდა ოდეს ხას და ეხლა ვუყურებთ ხელში გვიჭიროს. ხალხი არსება. ხელოვნების ნიმუშებიც ასე იქმნება. ეს თავსართიასოებიც ეს კანონიკურად იქმნება, ხო, როგორც ვიცი. აა, არა, იმდენად, ეხლა მაგათად ქართულში გვაქვს ჩვენ ბედნიერება, რომ გვაქვს სამი სახის დამწერლობა: ასომთავრული, ნუსხური და მხედრული. ნუსხური არის ეკლესიური დამწერლობა უფრო მონასტრებში როდესაც გადავიდა წერლობა, როცა მონასტრები მონასტრებში ბერები წერდნენ, ისინი ნუსხურად ცდილობდნენ, რომ ნუსხურად ეწერათ ყველაფერი. ანუ მე-5-დან მე-7 საუკუნიდან მოყოლებული დღემდე ეკლესიური დამწერლობა ითვლება ნუსხური და ეხლაც მონასტრებში არის ნუსხურად დაბეჭდილი წიგნები საგებლობა. ასომთავრული არის პირველი, რომელიც შეიქმნა და ჩვენთან იყო გავრცელებული და როდესაც უკვე მეორე საფრთხე შეიქმნა, რომ დაკარგულიყო ეს ნაწერები, გამოიყენეს ასომთავრული ასომთავრული ამბნები თვითონ საწყის ასოებად, ასო მთავარ ასოებად ან სათავროს დასაწერად. მე აი შუა საუკუნეებიდან უკვე ნელ-ნელა დაიწყეს ამ ასომთავრული ასოების ბუნებრივ საღებავით შეღება და ზოგ შემთხვევაში მინიატურის ტოლფასი გამოვიდეს ასომთავრული. იმით და სანამ გიორგისთან რამდენიმე კითხვა მაქვს, იქნებ შენ ჩვენი გადაცემის სახელი დაგვიწერო. ეს როგორც მე ვიცი ეს იმით ტუშიც წერ ხო, რომელიც არის შოვება და გაქვს ძველი. ძველები კი. სამწუხაროდ ამ ხილვაც ცუდია, რომ საჭირო მასალა არ არის შემოტარილი. ან თუ არის ანუხარის ხომდანად რო არც ვარგა დასაწერად და ხალხებს თუ შეიძლება საქმე. იქნებ რამე დაგვიწერო და მანამდე გიორგისთან გადავალ ასეთი შეკითხვით, რჩევის მიზნით რა შეიძლება რომ ურჩიო ადამი მაგალითად მე ძალიან ცუდად წერ და რა შეიძლება რომ მირჩიო გამოვაკეთო კალიგრაფია და ნუ შენ ხელოვნების ნიმუშებს თქვენ საერთოდ არ შევქმნი, მაგრამ აი მე რა უნდა გირჩიოთ, როცა მეც უსაზი ზღრესი კალიგრაფია მქონა ოდეს ხაც. Ну, ვურჩევ იმათ, რომ ასინონ ბევრი გაკვეთილები, აქენ გამომდინარე შეძლებენ ცოტას ხო, თუ რა თქმა უნდა კალიგრაფიის რაღაც კონკურსი ჩატარდა სკოლის მოსწავლეთათვის რაღაც სკოლაში. Და ეს რაღაც მოსინჯო ყველა ვარიანტში, იმიტომ რომ მეც არ მეგონა თუ ოდეს მე შევძლებდი რაღაცა საკუთარი დამწერლობის შექმნას. და ჩვენი გადაცემა მაინც არის წარმატებულ ადამიანებზე და თვლით თუ არა რომ ყველაზე დიდი წარმატება ანუ ამ პერიოდში ამ პერიოდამდე შეცხოვრებაში კალიგრაფიას უკავშირდება. სამწუხაროდ არ გონია ასე, იმიტომ რომ გარდა ამისა ვარ მწერალი და გამოცემული გამოქვეყნებული მაქვს ორი წიგნი უკვე. პირველი იყო ფსიქოლოგიური მოთხრობა მათხოვრის დღიურები ასე ერქვა, მეორე კი არის ლექსების კრებული სახელწოდებით უსათაურო. უფრო ამან გამოიწვია ჩემი რაღაცა ქართულ საზოგადოებაში რაღაცა გაცნობა, მაგრამ რა თქმა უნდა ამასაც ვუმადლი მე პირადად, რომ ქართულმა კალიგრაფიამ კონკურსმა მე წამწია წინ რაღაც ცხოვრებაში. გამოცდილება შემატარა სტავარი უფრო მეტად. და სოციალურად უფრო აქტიური და რეალიზებული ადამიანი. კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ყოველ, რა ვიცი, ყოველ კალიგრაფიის ყოველ კონკურსზე რა როცა გავდივარ ხოლმე, არ არსებობს რაღაც ერთ ნომინაციაში მაინც არ გავიმარჯვო. რამდენიმე ნომინაციაში გავდივარ და ესე. პრიზები შესაბამისი არის. პრიზები შესაბამისი ძალიან კარგი და საინტერესოა. ოთარი რა სტატიაში აბარო ძალიან ლამაზად გამოსდის, თუ აქვს ჩვენს მაყურებელს საშუალება რომ ეს ნახოს თუ არ დავაჩვენებთ და ოთართან რო გითხრა, მე როგორც ვიცი შენ ძალიან აქტიურად ხარ ამ სფეროში ჩართული და გამოიწვა თუ უდიდეს წარმატება დაკავშირებულია მგონი. წარმატება რა თქმა უნდა დაკავშირებულია. უპირველეს ყოვლისა, ბეთონ ძალიან დაინტერესებული ვარ და როდესაც რაღაცას აღმოაჩენ, ძალიან მიხარია, რომ ამაზე დიდი ხანდახან არც არაფერი მგონია. უპირველეს ყოვლისა, რომ კულტურა არის კარგება და ესე იგი არის შესაძლებლობა, რომ გაგრძელდეს წინაპართა დატოვებული საქმე გავაგრძელოთ ჩვენ. აქედან გამომდინარე, ჯერ ერთი რო ეს დიდი ბედნიერება და შემდეგ წარმატებაც რა თქმა უნდა არის. დაინტერესებაც კერძო პირებიდან არის.
mai interesează. Anu mușaut, când a văzut. Kerto, kerto, și cu tebe zahor mușaut, romeli. Kerto, și cu tebe zahor, magram, anu, rutez nahulub, s-a zugat după, mostul nu se este urat, dar interesează. Ho, te simți o nepat, nu gonirul arc mare arc. Oh, este pirul Jerzek, argi cu Marto Muzoneva, da? Ar obloc, zogă, dar timdeni, Marto Chen Hoarul, timdeni, Nigeria, da, mi-e nisa, mu ce n-ar, și s-a slăbit, ubloc, sirdi, da, interese, barhte, potes, zalien, pe Nigeria, da, mi-e nisa, mu ce n-ar, sa cartolo, are Marto Caligrafie și am hola speroși. Ce n-i problema, ubloc, te-i saristro, dacă le-i da, interese, baris. Schelone biscuela spero, schelone biscuela spero, stai în legăvșire. Hatroba a avut un dat. Mi-tu mete să mă halga spăbi. Istrari, subrot, problema e mașin că mă reobstrom Adamiani, radom ca să-i uprostita oba mieci, e tasa treacă rom, tu Adamiani, ia ketips, ragața patara. Asa, lama nebit patara Adamiani, ia ketips, ragața arx. Auzilebul nu am auzit, nu am răgătit arx, răgătit minusi. Imitorom, xodam, xodim, imitorom. Slovane barut, copșcul. Radganici nici arii nu prosebi. Mă verghute pe ubrat, aia așteptim, mă cu ei. Mi-digomă să rătum șeiz, le pasă picropes. Așteptă stau bădam, iene bietum să mă rătcoană. Mă tiu mnaie gos, șegne bă, magram. Are rat, nimic ne găm tine ră. Mă ti gămot stile bă, a cutma, te segi. Deși chavetero. Zalia de deva mai ma orbos hoțune, pe cel ales gamșali, ha. Bodi am itfeva hoțune proiect. Ai set 14 moment albula ce cu khelonebis nimuși se protagațile globazia. Ai tkun kide shegilet nahot. Moqet zalia de deva globashbo mobzanebistvis, eseti zainteresso saubristvis da zainteresso sakmisvis, me magertat arts viqavi informebulio, eseti ese aktivurat arian adamianebi chartuli kartul kaligrafieshi, erti mkhri modernistuli meore ძველი და ძველი შენარჩუნების ხრივ დიდი მადლობა მაყურებელს ყურა იმისათვის რომ გიყურებდით, კარგად ბრძანდებოდეთ ნახვამდის. Ერთო სკოლა ლიცეუმი კვირიკე. სკოლაში სწავლება მიმდინარეობს თანამედროვე აპრობირებული მეთოდით. ეროვნული სასწავლო გეგმით გათვალისწინებული საგნების გარდა მოსწავლეები დამატებით სწავლობენ ორ უცხო ენას, ინგლისურს და რუსულს, საინფორმაციო ტექნოლოგიებს, მხატვრულ შემოქმედებას. Cartul ცეკვას, ხალხურ სიმღერებსა და საგალობლებს, ჭადრაკს, მეტყველებას. Პირველიდან მეექვსე კლასის ჩათვლით მოსწავლეები უზრუნველყოფილნი არიან ორჯერადი კვებით. Სასწავლო პროცესის დასრულების შემდეგ მოსწავლეები პედაგოგის მეთვალყურეობით ამზადებენ დავალებებს. მისამართი: ალექსანდრე ყაზბეგის 47. დამატებითი ინფორმაციისთვის დარეკეთ ნომერზე 551 63 30 00. სკოლა ლიცეუმი კვირიკე, მომავლის საქართველოსთვის.